ჩემია თეგა. აი, ჩემი სექტორი. ოკაცა, და ის ბილეთები, ბილეთები. იგი ოსტებია სექტორი 6. თუ ის არ უნდა მოვიდეს. ჰა? აი, სორი ჩალო. ჩოტას გარდა. აი, თეგა. გამდენი დატვირთვა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაგბის ნაკრები თამაშობს, გამარჯვებისთვის ვართ მოწადინებული. დღევანდელი მატჩი ჩვეულებრივი ისეთივე მატჩია, როგორც სხვა დანარჩენი, იმიტომ რომ რაგბის ნაკრები და მოტივირებული ვართ, რომ გავიმარჯვოთ. ამიტომ მე ვიმედოვნე დღეს აუცილებლად გავიმარჯვოთ. მე შემიძლია გითხრათ ნაკრების წევრებთან ერთად, ახალგაზრდა ნაკრების წევრებთან ერთად, გვინდა რომ მაქსიმალურად უკვე შემატკივოთ საქართველოს, ასე ვთქვათ, რაგბის ნაკრებს, უსურვოთ წარმატება და დარწმუნებულია, როგორც ყოველთვის ბიჭები გაგვახარებენ და კიდევ ერთ მნიშვნელოვან წარმატებას მიაღწევენ ქართველი ხალხის გასახარად. ჩვენი რეგბისტები მაგარი პროფესიონალები და ძალიან მაგარი მეომრები არიან. გამოდიან მთელი გულით და სულით და მაყურებელს არასოდეს არტოვებენ იმის განცდით, რომ რაღაცა დააკლეს თამაშს. ეს ერთი. მეორე, ხა რუსეთთან თამაშს ბუნებრივი აქვს სიმბოლური დატვირთვაც. თუ ისინი წარმოადგენენ ქვეყანას, რომელიც დღეს ძალიან რბილად რო ვთქვა, ჩვენი მეგობარი ქვეყანა არ არის. ამიტომ ბუნებრივი ამას აქვს ცოტა სხვანაირი დატვირთვაც, სიმბოლური და ემოციური დატვირთვაც. აუცილებლად მოვიგებ. განწყობა არის კარგი. მე ვფიქრობ, საქართველოს დღეს უნდა მოიგოს და ალბათ მოიგებს, თურმე სასწაული არ მოხდა. რასაკვირველია, ამ შეხვედრას არ მარტო სპორტული ხასიათი აქვს. მინდა უსურვო წარმატებები ჩვენ რაგბისტებს. პოლიტიკური ელფერი გარკვეულწილად ალბათ აქვს, იმიტომ რომ რუსეთ საქართველოს დაპირისპირება და ყველგან ყოველთვის მსგავს დაპირისპირებებს ექნება თავის თავად პოლიტიკური ელფერი. განწყობა არის საბრძოლო, დარწმუნებული ვარ, რომ ისევე როგორც მთელი ამ ბოლო წლების განმავლობაში დღესაც მოვიგებთ და მოვიგებთ სასურველი ანგარიში და ბიჭებს მინდა უთხრა, რომ ქართული სპორტის კომაგები ვდგავართ მათ გვერდით და გავაკეთებთ ყველაფერს, რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული ტრიბუნიდან მე-16 მოთამაშის როლს შევასრულოთ აუცილებლად. დიდებულია განწყობა, დღევანდელი მატჩის წინ არაჩვეულებრივი ამინდი დაედარა ჩვენ ბიჭებს. პოლიტიკურ ელფერს რაც შეეხება, მე მინდა რომ მხოლოდ სპორტულ ჩარჩოში დარჩეს ეს თამაში და სპორტული თვალსაზრისით დავამარცხო. ჩვენ დღევანდელი მეტოქე ვიცი რომ ახლა შეუძლებელია რუსეთის წინააღმდეგ, მხოლოდ სპორტი იყოს და პოლიტიკა გვერდზე გადაიდოს, მაგრამ რაც არ უნდა იყოს, სპორტმენები არიან და მაქსიმალურად თავის საქმე უნდა გააკეთოს. ამაღლებული და საბრძოლო განწყობა მაქვს როგორც სცენაზე, ისე ამ ყველა ჩვენი რაგბის ნაკრების თამაშის წინ და განსაკუთრებულად აქ, იმიტომ რომ დღეს არა მარტო ჩემი და ამ ბიჭების და თუნდაც მათი მწვრთნელების და ასე შემდეგ რაღაცის დამტკიცება საჭირო, არამედ სრულიად საქართველოს სახელის. თამაშის წინ როგორც ყოველთვის საბრძოლო, რუსეთთან თამაშის წინ განსაკუთრებით საბრძოლო და ნუ დაიმედებული რომ როგორც ტრადიცია დამკვიდრდა რუსეთი ამჯერადაც წააგებს ჩვენთან. დღევანდელ თამაშს მოვიგებ ჩვენი ბიჭები. განწყობა დაახლოებით ვიცი როგორია, რომ უნდა მოუგოთ. როგორც ყოველთვის უნდა მოუგოთ რუსებს. ძველი რეგბისტებს ის განწყობა გაქვთ, თამაში უნდა მოუგოთ აუცილებლად, მაგრამ კიდე ერთი რაღაცაა, რომ გვინდა რომ кай თამაში ეთამაში. განწყობა გაქვს საბრძოლო, როგორც ყოველთვის, მithumetesთან რუსეთთან გაქვს მატჩი. იმედი გვაქვს რომ გავაგრძელებთ მოგებებს და კიდევ ერთი წელი დავამარცხებთ ამ რუსეთის ნაკრებს და ჩვენი მორაგბეებისგან ყველაფერს კარგცვლით, კარგ თამაშს, როგორც ყოველთვის და ჩვენი მხრივ ყველანაირად დაუჭერთ მხარს ჩვენს ნაკრებს. კომაგების მხრიდან გამოხატა ჯონ ეს იყიდავთ რუსეთის იმზე თქვენ. აი ხა არ დავარა ანონსებ. ჩვენ კი ჩვენი როგორც ყოველთვის ისე უკომაგებს ჩვენს ნაკრებს, დაუდგებთ მთელი თამაში გვერდზე. ლა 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 ლა
ელუ, ელუ, ელუ.